პავლე მოციქულისა წიგნი ეფესელთა მიმართ, თავი მეექვსე. შვილნო მორჩილ იყვენით მამა დედათა თქვენთა უფლისა მიერ, ამეთუ ესი არის სამართალი პატივი ეც მამასა შენსა და დედასა შენსა, რომელ არს მცნებაი პირველი აღთქმასა შინა. რაითა კეთილი გეყოს შენ და იყო დღე გრძელ ქვეყანასა ზედა და მამანი ნუ განრისხდებით შვილთა თქვენთა, არამედ განზარდენით იგინი სწავლითა და მოძღვრებითა უფლისაითა. მონანი ერჩდით ხორციელთა უფალთა თქვენთა, შიშითა და ძრწოლით, სიწრფოებითა გულისა თქვენისაითა, ვითარცა ქრისტესა. ნუ თვალთა წინაშე თვალღებით მონებად, ვითარცა კაცთ მოთნენი, არამედ ვითარცა მონანი ქრისტესნი. ჰყოფდით ნებასა ღმრთისასა გულითად, გონიერად ჰმონებდით ვითარცა უფალსა და არა კაცთა. უწოდეთ რამე თუ რაიცა ვინ ქმნეს კაცად კაცადმან კეთილი, იგიცა მოიღოს უფლისა მიერ, გინა თუ მონამან, გინა თუ აზნაურმან. და უფალნი ეგე, ეგრეთვე ჰყოფდით მამათა მიმართ. შეუნდობდით რისხვასა, უწოდეთ რამე თუ თქვენი და მათი უფალი ცათა შინა არს და თვალდღება არ არს მისთანა. ამიერ რადგან ძმანო განძლიერდით უფლისა მიერ და სიმტკიცითა ძლიერებისა მისისაითა. შეიმოსეთ ყოვლად საჭურველი იგი ღმრთისაი, რაითა შეუძლოთ თქვენ წინა დადგომათ მანქანებათა მათ ეშმაკისათა. რამე თუ არა არს ბრძოლაი ჩვენი სისხლითა მიმართ და ხორცითა, არამედ მთავრობათა მიმართ და ხელმწიფებათა სოფლის მპყრობელთა მიმართ ბნელისა ამის საწუთროისათა, სულთა მიმართ უკეთურებისათა, რომელნი არიან ცასა ქვეშე. ამისთვის აგიღებთ ყოვლად საჭურველი იგი ღმრთისაი, რაითა შეუძლოთ წინა დადგომათ დღეს ამას ბოროტსა და ყოველსავე იქმნოდეთ რაითას დგეთ. მტკიცედ უკვე დეგით, მოირტყენით წელნი თქვენი ჭეშმარიტებითა და შეიმოსეთ ჯაჭვი იგი სიმართლისაი და შეისხენით ფეხთა თქვენთა გამზადებულებაი სახარებისა მის მშვიდობისაი. ყოველსა შინა აღიღეთ ფარი იგი სარწმუნოებისაი, რომლითა შეუძლოთ ყოველთა მათ ისართა ბოროტისათა განხურვებულთა დაშრეტათ. და ჩაფხუტ იგი ცხოვრებისაი დაიდგთ და მახვილ იგი სულისაი, რომელ არის სიტყვაი ღმრთისაი. ყოვლითა ლოცვითა და ვედრებითა ილოცებდით ყოველსა ჟამსა, სულითა და მებრვე ამისთვის იღვიძებდით ყოვლითა კრძალულებითა და ვედრებითა ყოველთა წმინდათათვის. და ჩემთვისცა რაითა მომეცეს მე სიტყვაი აღებასა პირისა ჩემისასა განცხადებულად უწყება და საიდუმლოი იგი სახარებისაი, რომლისათვის ესე ვციქუ ჯაჭვი თურთ, რაითა მას შინა განვცხადნე, ვითარ იგი ღირს ჩემდა სიტყვად. ხოლო თქვენცა რაითა უწოდით ჩემთვის რასა იგი ვიქმ, ყოველივე გაუწყოს თქვენ ტიქიკოს, საყვარელმან ძმამან და სარწმუნომან მსახურმან უფლისა მიერ, რომელ იგი მოვავლინე თქვენ და ამისთვის მებრ, რაითა უწოდით ჩვენთვის და ნუ გეშინის სცეს გულთა თქვენთა. მშვიდობაი ძმათა და სიყვარული სარწმუნოებითურთ ღმრთისა მიერ მამისა და უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესა. მადლი თქვენ ყოველთა თანა მოყვარეთა უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესთა უხრწნელებით. ამინ.